არსებობს ისეთი მოსაზრება, რომ სიმართლე გითხრა, დიდად არ ვეთანხმები, რომ პანდემიამ მშენებლობაზე ნაკლები ასახვა ხპოვა. ალბათ ამას ამაგრებს არამხოლოდ საქართველოში, ну, საქართველოში გამოკვეთილად ვიცით, მაგრამ მთელ სოფლიოში განსაკუთრებული მხარდაჭერა ინდუსტრიისა, სუბსიდირება ეგრეთ წოდებული, ან ეგრეთ წოდებულის გარეშე, რაც ხელისუფლების მხრიდან მომდინარეობს. მე მაინც მაინტერესებს, მიუხედავად ყველაფრისა, კომპანია ხურავს თუ არა 2021-ს იმ მაჩვენებელზე, იმ KPI-ებით, რაც ჰქონდა თავიდანვე განსაზღვრული თქვენ და თქვენ გუნდს. დაგეთახვევით იმაში, რომ კაცილებით კარგად ჩანს, რომ გაუმკლავდა სამშენებლო სექტორი პანდემიას, ვიდრე სირონულეში ეს ასე იყო. რაც გულისხმობ ამაში, ისეთ კომპანიებს, როგორც ვართ ჩვენ, რომლებიც მუშაობთ ინფრასტრუქტურაში, მეტწილად ხო, იქ დაფინანსება არ ყოფილა. პლუსი იყო ის, რომ სამშენებლო სექტორი არ გაჩერებულა, როგორც ასეთი და ჩვენ საშუალება გქონდა რა გვემუშავა. და ანუ თუ შევადარებთ იმ სექტორებს, რომლებიც ძალიან დაიხურა ბუნებრივია, რომ ჩვენ უკეთეს სიტუაციაში ვიყავით, მაგრამ პანდემიამ ნებისმიერ შემთხვევაში უარყოფითი გავლენა იქონია. გლობალური მიზეზები რომ გამოვყოთ, რა თქმა უნდა, ეს არის გლობალური ინფლაცია. რამაც გაზარდა ფასები პროდუქციაზე, დღეს რო შევხედოთ ევროში, დოლარში ბასალების ღირებულება გაზრდილია დაახლოებით 20-25%, ამას დაემატა უკვე ადგილობრივი კურსის გამოგაზვირება და რა თქმა უნდა ამან ძალიან მაგრა დაგვარტყა. შესაბამისად გამოვიდა, რომ რაც უფრო მეტი კონტრაქტი ჰქონდა კომპანიას მოგებული პანდემიამდე, გარდამავალი კონტრაქტები რა ისინი კიდე უფრო მეტ, უფრო რთულ და უფრო რთულ ვითარებაში აღმოჩნდნენ, განსაკუთრებით ისეთ ტენდერებზე, სადაც მეტწილად იმპორტულ ბასალებზე იყო საუბარი. თითქოს აქტივია სახელმწიფოს მხრიდან იყო დაპირება იმისი, რომ ამის რაღაცნაირად ოფსეტი მოხდება. რეკალკულაცია. რეკალკულაცია თანხების გადაანგარიშება, ყოველ შემთხვევაში დახვარება კომპანიების ამ კუთხით, ვინც არალთ წავიდოდა ცალკეულ პროექტებში, ასე დადგენილებაც გამოიცა. თუმცა ჯერჯერობით ამ დადგენილებით არავის არ უსარგებელია. ის რაც 2021-ს გამოარჩევდა, რამდენად განეიტრალებულია გულისხმობ უპროგნოზო ვითარება, რომელიც თამდები იყო მთავარი პანდემიისთვის. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ვინაიდან ეს სამშენებლო თვითონ სფეროა ისეთი, რომ აუტდორ მუშაობთ მეტწილად, აქედან გამომდინარე რეგულაციები ჩვენ ნაკლებად შეგვეხო. კედან გამომდინარე მეტი პროგნოზია გაკეთება შესაძლებელი. მეორეს მხრივ მეტწილად სახელმწიფოებს როგორც წესი ესმით, რომ როდესაც ეკონომიკა მიდის დაბლა, ერთ-ერთი ისეთი მსხვილი საშუალება რომ ეკონომიკა შეინარჩუნონ რაღაც დონეზე არის, რომ ინფრასტრუქტურაში ჩაასხა სახელმწიფოს ფული. კედან გამომდინარე მეტნაკლებად ისევ და ისევ იძახის რესტორნო ტურიზმზე და სხვა ბიზნესებთან შედარებით. სამშენებლო ბიზნესი თითქოს უფრო მდგრადია, მაგრამ იქიდან გამომდინარე ქართული კანონმდებლობა, ქართული შესყიდვების კანონმდებლობა აი ამ ფასების ასეთ კარდინალურ ცვლილებებზე რეაგირებას არ ითვალისწინებს, ასე თქვა ითვალისწინებს საერთაშორისო პრაქტიკა. აქედან გამომდინარე ქართული სამშენებლო კომპანიები აღმოჩნდა რთულ ვითარებაში. ერთის მხრივ იცვლება ეს ფასები, გლობალურ ინფლაციას ემატება ადგილობრივი ინფლაციური გამოწვევები, ფასები არის გაზრდილი მომზადებისას თქვენთან ინტერვიუზე, ტრანსპორტირებიდან დაწყებული თავად წარმომავლობაზე იმ მასალებისა, რომელიც უმეტესწილად იმპორტირებულია. მოგიწიათ თუ არა თქვენ ამ ყველაფრიდან გამომდინარე გადაგიხედათ თქვენი საკუთარი საფასო პოლიტიკა თან იმგვარად, რომ კონკურენტულის დარჩენილიყავით? ხშირ შემთხვევაში ხეთ დღეს მაგალითად ჩემ კომპანიას უწევს, რომ არ ბატონო აიყიდოს გაცილებით უფრო ძვირად, ვიდრე ეს მე საბოლოო ჯავში მე დამკვეთი გადამიხდის. იგივე ეხება ძალიან ბევრ კომპანიას ისეთ პროდუქციაზე, რომელიც განსაკუთრებით ისეთზე, რომელიც არის შემოტანილი. მაგრამ ჩვენ იქიდან გამომდინარე, რომ შევინარჩუნოთ თავი ბაზარზე, ეს რა თქმა უნდა ხდება მოგების ხარჯზე. კომპანიის ხარჯების დაზოგვა საბოლოო ჯამში. ხო, ანუ ჩვენ ისევ ჩვენი ჯიბიდან ვიღებთ, ახალ სუხში დაწურებული ვარ ვარიან კომპანიები, რომლებსაც ახლიდანაც კი მოაქვთ რაღაც ეტაპზე, აი მისოთ, რომ თავი გაიტანო. მაგალითად იგივე NCC-ს ჰქონდა ეს პერიოდი, წლის პირველ ნახევარში, როდესაც ყველაფერი მართლა გაჩერდა, როდესაც ну там ფუძრებლებს მოგვიწია რომ რაღაც წესები აგვეღო ის რომ ის ეტაპი cash flow-ს დეფიციტის გაგვეტანა. ნუ მე რეკი რა თქმა უნდა ხა წლის ბოლოს საბედნიეროდ გასწორდა ეს და ჩვენ ისევე როგორც არ წუდებული ვარ ბევრმა კომპანიამ ქართულმა მოახერხეთ რომ ასე თქვა თავი დავიჭირეთ და იმედი ასეთ ბევრი იქნება, მაგრამ ну ეს პრობლემა არის რა თქმა უნდა. გეგი და ჩანში შეიძლება ითქვას რომ ეს პანდემიური ორი წელიწადი მაინც ამგებიანი იყო? რა თქმა უნდა სასახათი. სასახათი ესია, იმიტომ რომ იმის მაგივრაც რო ჩვენ თქვა გვეფიქრა განვითარებაზე, გვეფიქრა
კაპიტალის უმეტი ინვესტიციებზე, თუ იგივე მშენებლობაში, თუ სხვა მომიჯნავე სექტორებში, ან თუნდაც იმაზე, რომ ქვეყნის გარეთ გავსულიყავით და იყო ასეთი, როგორც ENSIS-ის, ასევე სხვა კომპანიებს ვიცი, რომ ქონდათ ცდელობები და სურვილები და ხედვები, რომ გასულიყვნენ ქვეყნის გარეთ და იქეთებინათ რაღაც პროექტები, რეალურად საკუთარი თავის გადარჩენაზე ორიენტირებული ორი წელი იყო, მე ასე ვიტყოდი. იმპორტ დამოკიდებულება ინდუსტრიისა და ამ კონკრეტული სექტორისა. აქვს თუ არა საქართველოს საშუალება, ამ ნაწილში არ მიყვარს, მაგრამ აუ პოტენციალი ყველაზე ადეკვატური განსაზღვრება არა, შეიძლება ვთქვათ, რომ რეალურად მოახდინოს იმის წარმოება, რაც საჭირო არის ინფრასტრუქტურული კომპანიების გამართული მუშაობისთვის და არ იყოს დამოკიდებული ამგვარად ხოლმე გარემოზებს. მგონი რომ ჩვენი ზომის ქვეყანას ეს გაუჭირდება. ჩვენთან არის თქვა არბატურის წარმოება, რომელიც აეწყო და საკმაოდ წარმატებულია, არის ცემენტის წარმოება, ასფალტსაც ბუნებრივი ადგილზევა წარმოებთ, მაგრამ ის მასალა, რაც საჭიროა, თქვა ბიტუმი, ასფალტის წარმოება, ეს იწარმოება ნავთობის ქვეყნებში, მის ჩანაცვლება სხვა რამით შეუძლებელია. იგივე როგორც საფერკეთებელ მასალებზე თუ საფასადო მასალებზე მივდივართ, ასეთი წარმოების აწყობა იმდენად კაპიტალ ტევადია და ჩვენი ბაზარი იმდენად პატარაა, რომ კონკურენცი თუნდაც საფასო პოლიტიკის საფასო თვალსაზრისით კონკურენციის გაწევა ნორმალურ ვითარებაში უცხოური კომპანიებისთვის იქნება ძალიან რთული. აქეთ გამომდინარე მე მეეჭვება, რომ რაღაც მნიშვნელოვანი ინვესტიციებს ადგილობრივი მსგავსი წარმოების განვითარებაში ჰქონდეს. თუმცა აი მაკუთხით შეიძლება პანდემია ვიფიქროთ, რომ შეიძლება დადებითი ეფექტი ჰქონდეს, იმიტომ რომ ჩინეთიდან ტრანსპორტირება იმდენად გაიზარდა, იმდენად გაძვირდა, ევროპული პროდუქციაზე ფასება იმდენად მოიმატა, რომ დღეის მდგომარეობით და დღევანდელი გადმოსახედა თუ ეს სიტუაცია შედარჩუნდა საერთაშორისო ბაზარზე, მაშინ შეიძლება გარკვეული წარმოებების განვითარება უკვე აზრი ჰქონდეს და რა ვიცი, ალბათ შესაბამისი ინვესტორები და შესაბამისი ბიზნესმენები ამაზე დაფიქრდებიან. იმ დადგენილების და კონკრეტულად სხვადასხვა ინდექსაციის თუ რეკალკულაციიდან გამომდინარე, რაც თქვენ ახსენეთ ხელისუფლებასთან მიმართებაში, პლატფორმების, ბიზნეს ასოციაციების, სხვა გაერთიანებების, რა ნაწილში ფიქრობთ კიდევ, რომ საჭიროა ხელისუფლების სექტორალური მხარდაჭერა ინდუსტრიის კუთხით? მე ვფიქრობ, რომ იმ ეტაპზე ეს უფრო გამამხნევებელი დადგენილება იყო, რომელმაც ჩვენ ასე ვთქვათ გვითხრა მეწარმე ბიზნესმენებს ამ სექტორში დაკავებულებს, რომ სახელმწიფო მხარში გვედგა. სახელმწიფო უფრო დიდი სურათი უნდა დაინახოს და იქიდან გამომდინარე უნდა მიიღოს, მე ვფიქრობ, გადაწყვეტილებები. რაც გულისხმობ, რომ რაღაც ერთი წლის ბიუჯეტის ჭრილში ეკონომიის გაკეთება არ არის სწორი გზა. სწორი გზა არის ისო ქართული კომპანიები ხელი შეუწყოს თუნდაც რაღაც ეტაპზე ბიუჯეტის გადახარჯვის ხარჯზე, მაგრამ ამავე დროს ეს იქნება პოტენციურად ინვესტირებული ფული იმაში, რომ ქართული კომპანიები გამსხვილდნენ, გაძლიერდნენ როგორც ტექნოლოგიურად, ისე შრომითი რესურსების თვალსაზრისით, რომ მოკლევადია პერსპექტივაში კონკურენტუნარიანები იყვნენ რეგიონში მაინც შეძლონ გასვლა. 2021 იყო ტიპიურად განსხვავებული კომუნიკაციის წელი ENSIS-ისთვის, გიგი ქელბაქიანისთვის, რომელიც ENSIS-ის სახელით საუბრობდა. აქ იყო საუბარი აქცენტირებაზე უფრო საზოგადოების, კონკრეტულად ადამიანების ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესების შესახებ. რატო აქცენტირებდით ამ მიმართულებით უფრო მეტად და ზოგადად ეს რა მიმართულება კომპანიის ხედვაში? ეს პრინციპში ჩვენი კორპორატიული კულტურისთვის ამის სიახლე არ იყო, უბრალოდ გადავწყვიტეთ, რომ 2021 წელს ახალ ცოტა გავაქტიურდით მედიასთან ურთიერთობის თვალსაზრისით, გამოყავით ეს როგორც ძირითადი ქვაკუთხედი ის, რაზეც დგას კომპანიის ღირებულებები. გულისხმობ ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას. როდესაც რაღაცას აშენებ, ჩვენ არ ვაშენებთ ხიდს იმისთვის, რომ იყოს არსებობდეს ხიდი, ხო? ეს ხიდი რაღაც ემსახურება იმას, რომ ა პუნქტი და ბ პუნქტი ვიღაცა მივიდეს და რატო? იმიტომ რომ მას გაუმარტივდეს, გაუადვილდეს, უკეთესი, უფრო ადვილი გახდეს მისთვის ცხოვრება, თორე სიტყვაზე თუ არ იქნება რომელიღაცა გვირაბი, თქვა სერპანტინით მოული და მაინც ახვალ ხო იმ პუნქტში. ჩვენთვის ეს ღირებულება დიდი ხანია ჩამოყალიბდა, ჩვენ ტენდერის მოგება ჩვენთვის არ ნიშნავს რა, ესე ავიღეთ ტენდერი და ეგრევე მექანიკურად გავაკეთეთ. ჩვენ ამას ვუჯდებით შიგნით,
და ვფიქრობთ როგორი შეიძლება ეს პროექტი იყოს უკეთესი, რომ უკეთესი ეფექტი ქონდეს მოსახლეობისთვის და მკვეთისთვის და რა თქმა უნდა საკუთა ჩვენთვის იმ თვალსაზრისით რომ ვერა ეს გარკვეულწილად გაოფილებას განიჭებს. ეს რა ხო ვიღაცისთვის შეიძლება არაფერი არ არის, მაგრამ ჩვენთვის ეს ძალიან დიდი შედეგია რა, როდესაც რაღაცა როცა ვიძახით რომ ხალხი ძვანი აკლია 84 ხელს გადაარჩენ. იგივენაირად როდესაც რაღაც ბეტონის მახინის მაგივრად შეგილია აშენ რომ რაღაცა ლამაზი რომელიც ესთეტიური იქნება. ანუ როდესაც რაღაცა სტანდარტული ასე ვთქვათ სკეით პარკის მაგივრად ააშენო, რაღაც პროექტის შეცდომის ცვლილებები მოითხოვო, იბრძოლო ამისთვის და გააკეთო ვერ ისეთ სკეით პარკი როგორც ახლა დედაენაში გვაქვს რომელიც ევროპის სტანდარტის არის და რომელიც ნუ რომც წაიქცე ახლა თუ მართლა ვედმა არ გაგწირა წესით უნდა გადარჩე რა და კისერს არ მოიტეხა მომდიოსე დავარქვათ რა და რო კითხოი იგივე იმ სკეიტერებს გეტყვიან რომ ნუ ბედნიერები არიან რა იმიტომ რომ დღეს საქართველოში არის ის სკეიტპარკი რომელსაც ვერ იფიქრებთ ეს არ არის შედეგი შედეგი უნდა იყოს ნებისმიერი ამქმედების შედეგი უნდა იყოს რომ უნდა გაუმჯობესდეს ვიღაცა კონკრეტული ადამიანის ან რაღაც კონკრეტული სოციუმის ცხოვრების ხარისხი იმისთვის ეს უნდა იყოს უფრო კომფორტული უფრო მისაღები და პლუს მაგას ნუ არის შეთხოვები, როდესაც ვახერხებთ რომ ლაიფსტაილი შევცვალოთ, რა. დედაენა მაგალითად ლაიფსტაილი შეცვალა. რაღაც დეტალები ვიცით თვითონ NCC-სთან დაკავშირებითაც. მაგრამ ვიდრე კომპანიაზე გადავალ, თვითონ მისი გეგმები მაინტერესებს 2022-ში, რას უყურებს ეს ყველაფერი, რამდენად ექვემდებარება პროგნოზირებას და დაგეგმას. რატომაც NCC-ს როგორც სახელსაცმე მშვიდობებით, ამაზე მოგვიანებთ, ჯერ მაინტერესებს თვითონ ვისაუბროთ გეგმებზე. ხო, ну გეგმები მრავალ მხრივია, მე ასე ვიტყოდი. უფრო სწორად იქინა გამომდინარე, რომ ადვილი არ არის პროგნოზის გაკეთება ორი უახლო ეს წლების, არ ვიცით პანდემია როგორ წავა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ბევრ სხვადასხვა ვერსიას ვამუშავებ ჩიგეთ კომპანიაში, საითკენ მივდივართ. ერთი ალბათ თვითონ კომპანია სტრუქტურულად შეიცვლება და ის გაკეთება ან ჰოლდინგი ან ჯგუფი კომპანიების, რომელიც უფრო ფოკუსირებული იქნება სხვადასხვა მიმართულებებზე და აგრეთვე ვინაიდან როგორც შეიძლება არც იყოს ხოლმე ინფრასტრუქტურული ნუ პირველი არის რომ ეს ინფრასტრუქტურული ინფრასტრუქტურა შენებლობაზე ორიენტირებული კომპანიები თვითონ ჩაიშლება სავარაუდოდ ამ შემთხვევაში ასე ხედავთ და იქიდან გამომდინარე რომ ვიძახით რომ ჩვენი ღირებულება არის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება რაც კი აი ამ ღირებულების ქოლგის ქვეშ ვფიქრობთ რომ კიდევ რაღაცა გარკვეული თუ რა თქმა უნდა ეკონომიკამ გაგვიშვა რაღაც ახალი მიმართულებები დავამატოთ რომელიც სრულიად არ იქნება კავშირში საერთოდ შეიძლება არ იყოს არ იქნება სავარაუდოდ შეგულობა სახელთან დაკავშირებით რა NCC-ის რებრენდინგია ხო აღარ მე ასე ვიტყვი რომ ეს არ არის რებრენდინგი რებრენდინგისთვის რა NCC-ის სახელი რო არ მოგვატყოთ თავიდანვე არ მომწონდა როცა დავარქვით მაგრამ რაღაც მაშინ მასე გამოვიდა და მაგრამ ვერც ერთხელ ეს სრულება ვერ გავაკეთეთ, იმიტომ რომ არ გვინდოდა რომ ეს უბრალოდ სახელის სრულება ყოფილიყო, ანუ რაღაც ფილოსოფიაში უნდა ჩამშდარიყო და დღეს მე მგონი რომ თუნდაც იგივე ამ პანდემიამ ამ ახალმა ცხოვრების წესმა მოიტანა ისო იმდენად დინამიური გახდა ცხოვრება, იმდენად დინამიური გახდა გადაწყვეტილებები, იმდენად მუდმივ დინამიურ აზროვნებას ფიქრს და გადაწყვეტილებებს ითხოვს, რომ აი რაღაც აი ამ ჩონჩხზე აწყობილი ხედვით უკვე მოვიდა რაღაც ახალი სახელი რა, რომელზეც ვამბო არ ვამბობ დღეს. დღეს ავარავთ არ ვიტყვით, რა თქმა უნდა ვიტყვით ფორბსში და ეს არ იქნება უბრალოდ რაღაც კომპანია, რომელიც აგებს ასვალს, არ კომპანია, რომელიც აშენებს ხიდს და ორივე ძალიან კარგად ვაკეთებთ, მაგრამ ეს არ იქნება ეს core construction company. პრინციპში მეც არა ვარ მშენებელი პროფესიით, მენეჯერი ვარ, ეკონომისტი ვარ, მაგრამ მშენებლობა ასე ვთქვათ ჩემი საკმაოდ წარმატებული ბიზნესი. ჰობათ ჰობიდან დაწყებული ის არის, რა ქვია. ყოველს ეგეთ ჰობის უსურვებ, როგორც სენსისი აშენა გიგი ქელბაქიანი. მადლობა მას მოგზანებისთვის და წარმატებული 2022. თქვენც ასევე დიდი მადლობა მოწვევისთვის.